არსებობს ადგილები, სადაც გგონია, რომ დედამიწა ცას ეხება. ეს ჯუთაა, საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი სოფელი კავკასიონის გულში. აქ გზა მთებში იკარგება. კრუპლები კი იმდენად ახლოსაა, თითქოს ხელით შეეხები. ჯუთაში სიჩუმეც კი ლაპარაკობს. ქარის ხმაში, მდინარის ჩურჩულში და იმ უსასრულო სივრცეში, რომელიც თვალწინ იშლება. აქედან იწყება გზა ჭიუხებისკენ, მწვერვალებისკენ, რომლებიც ქართულ დოლომიტებს გავს. კავკასიონის გიგანტური მწვერვალების ფონზე ყველაფერი ჩერდება. რჩები მხოლოდ შენ, ქარის ხმა და უსასრულო თავისუფლების შეგრძნება. ჯუთა, ეს ის ადგილია, სადაც ერთხელ მოხვედრის შემდეგ შენი ნაწილი სამუდამოდ რჩება. ეს თავისუფლების შეგრძნებაა. თუ გაინტერესებს ესეთი ტიპის ვიდეოები, არ დაგავიწყეს გამოწერა, დალაიქება და ღილაკის გააქტიურება. მოგწერა კომენტარებში საქართველოს რომელი კუთხის მონახულება გსურთ. მომავალ შეხვედრამდე.